გესალმებით ყველას. ქვეყნის ყველაზე მთავარი მუსიკალური დღესასწაული რანინა პირველი არხის ეთერშია. დღეს არის განსაკუთრებული დღე. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე რანინას მესამე სეზონის განმავლობაში. ჩვენ დღეს ჩვენი ნახევარფინალისტები უნდა მოვისმინოთ და უნდა გამოვავლინოთ იმ სამი ფინალისტის ვინაობა, რომელიც იბრძოლებს უკვე მომავალ კვირას ტიტულისთვის იყოს რანინას მესამე სეზონის გამარჯვებული და საქართველოს ხმა 2020 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. რასაც დღეს ამ სცენიდან მოისმენთ, არასოდეს მოგისმენიათ. ქართული ფოლკლორი, პოეზია, ელექტრონული მუსიკა, ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები, ექვსი უნიკალური ხმა და ჩვენი კონკურსანტები. ამ ყველაფრის უნიკალური, გენიალური სინთეზი. პირველად, პირველი არხის ეთერში, ბუკა კარტოზიასგან და კვინტესენსისგან. მინდა წარმოგიდგინოთ გენიალური მუსიკოსები, ერთი სრულად შერწყმული ორგანიზმი, ნათია ოქრუაშვილი, თათა ოქრუაშვილი, ნათია სვანაძე, გიორგი თორაძე, ლაშა მურვანიძე და საბა ჩაჩანიძე, კვინტესენს. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. არაჩვეულებრივი მუსიკოსი და ახალი ვერსიების თან ავტორი უჩა გუგუნავა. წინ მართლაც რომ დავიწყარი შოუ გელოდებათ, მინდა მივესალმოთ რანინას ნახევარ ფინალის ჟიურის, მუსიკის მცოდნე, ეროვნული სასახლის დირექტორი თინათინ რუხაძე. მაესტრო დავით ევგენიძე. კვინტესენსის ხელმძღვანელი და დღევანდელი ტურის ავტორი ბუკა კარტოზია. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. წინ ძალიან რთული გადაწყვეტილება გელოდებათ, რომ მიიღოთ. როგორი არის თქვენი განწყობა და მოლოდინი? ძალიან მაინტერესებს თქვენი განწყობა, თიკა. განსაკუთრებით კარგად გესმით ბავშვების ფსიქოლოგია. თითოეული ბავშვის განწყობა ალბათ უკვე ხვდებით, როგორია ნახევარფინალში ის პასუხისმგებლობა, ის გრძნობა, რომელიც დაკავშირებულია კონკურსთან, გამარჯვებასთან და ბრძოლასთან. როგორი არის თქვენი მოლოდინი და რა რჩევას მისცემდით ჩვენს კონკურსანტებს? პირველ რიგში ბედნიერი ვარ, რომ ამ პროექტს შემოუერთდი და მადლობა ყველა ავტორს, მადლობა პირველ არხს, რომელიც ამ პროექტს აკეთებს, მადლობა ყველა თქვენგანს, ვინც დიდი გუნდი ხართ და მიყვარხართ, იმიტომ რომ ესეთ სკოლა ისეთ პირობებში ატარებს ამ ახალგაზრდებს, რომ შეიძლება ეს კონკურსი ვერ მოიგონ, მაგრამ გამორიცხულია, რომ მათ ცხოვრებაში დიდი ვარსკვლავები არ მოხსნან ამა თუ იმ სფეროში. მე მინდა მოგესალმოთ და ყველა მათგანს უსურვო წარმატებული მომავალი, იმიტომ რომ დღეს ბედნიერი ვარ იმითი, პირველ რიგში, რომ მე ქულებს არ ვწერ და მხოლოდ რეიტინგში ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ როგორც სასახლის ხელმძღვანელი მე მიჩვეული ვარ, სასახლე ყველას უყვარს და მეც ჩემს მიმართ ამ სიყვარულსაც ვგრძნობ, მეც მედება, იმიტომ რომ იქ ნიშნებს არ წერენ, იქ ყველა ბავშვი ნიჭიერია და ეს მართლაც ასეა, ყველანი დაბადებიდან ნიჭიერები არიან. მადლობა მათ მშობლებს, რომ ეს გზა აირჩიეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ რანინა იქნება ის სიმაღლე, რომლიდანაც მათ აღარ გაუჭირდება ცხოვრებაში გამოწვევების გამკლავება. დიდი მადლობა. დათო, როგორი არის ნახევარფინალში პროგნოზი, განწყობა და რას ურჩევთ ჩვენს არაჩვეულებრივ ხუთეულს? Ну, პირველ რიგში ბედნიერებაა, რომ აი ესეთი ტურია, იმიტომ რომ სულ სხვა რამე, როდესაც ექვს ხმაში ღონთ ამ სახით, როდესაც ფოლკლორული ნაწარმოებები არის წარმოდგენილი ახალი ინტერპრეტაციებით, უმნიშვნელოვანესია, როგორ იპოვოს შენი ხმა აი ამ დანარჩენ ხმებში. ამიტომ დარწმუნებული ვარ, მე ეს ბავშვები სხვა ტურებში მოსმენელი მყავს და ვიცი, როგორი ნიჭიერები არიან. ამიტომ ეჭვი არ მეპარებავ, თავის ხმას იპოვიან და რაინ არის შენი ხმის და შენი ადგილის პოვნა შენს ცხოვრებაში. დიდი მადლობა. და ყველას განსაკუთრებით აინტერესებს ბუკას ანონსი, რას ველოდებით დღეს? ყველაფერს ვერ მოვყვებით, აუცილებლად უნდა მოვისმინოთ ეს ხუთი არაჩვეულებრივი, მართლაც რომ მე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, გენიალური ახალი სინთეზი, ყველაზე ძველის და ყველაზე ახლის. საიდან გაჩნდა ეს იდეა და როგორი არის თქვენი მოლოდინი? პირველ რიგში მადლობა მინდა ვუთხრა პირველ არხს ამ შესანიშნავი პროექტისთვის. რანინა უბრალოდ პროექტი არ არის, სადაც კვინტესენსი ღებულობს მონაწილეობას, ეს გახდა ჩვენი ცხოვრების წესი და ლაიფსტაილი და ძალიან გულისფანცხალის ველოდებით ხოლმე ყოველ წელს, როდის დადგება ეს მომენტი. რაც შეეხება ტურს, თვითონ იდეა, რომ მიგვეწოდებინა ფოლკლორი, პოეზია,
ელექტრონული მუსიკა ახლებური ხედვით ისეთით როგორიც მისაღები იქნება ჩვენი ასაკის მსვენელისთვის, პატარებისთვის, უფროსი თაობისთვის და განსაკუთრებით ბავშვებისთვის, რომ გავაცნოთ ჩვენი ქვეყანა, გავაცნოთ ფოლკლორი, გავაცნოთ პოეზია და რაღაცა გარკვეული ისტორიებით მოუყვეთ ჩვენი ქვეყნის შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ წინ დაუვიწყარი ერთი საათი გველოდება. უდიდეს სიამოვნებას მივიღებთ, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ. თქვენ უკვე იცით, რომ ჩვენმა კონკურსანტებმა გაიარეს 4 ურთულესი ტური და მათ 4 კატეგორიაში ვოკალი, არტისტიზმი, შესრულება, კოლაბორაცია მაქსიმუმი აჩვენეს და დააგროვეს კონკრეტული რაოდენობით ქულები, თუმცა დღეს ქულებით არ შეაფასებთ ჩვენს ხუთეულს. თითოეული ჟიურის წევრი შეადგენს საკუთარ პირად რეიტინგს და შემდეგ ეს რეიტინგები შეჯამდება და გავარკვევთ იმ სამი ფინალისტის ვინაობას, რომლებიც უკვე მომავალ კვირას გააგრძელებენ ბრძოლას გამარჯვებისთვის. მაშასე, დრო დავიწყოთ ძალიან საინტერესო მრავალფეროვანი მოგზაურობა საქართველოს გარშემო აბსოლუტურად 21 საუკუნის სტილში. ვინ გახსნის ნახევარფინალს? უმშვენიერესი ლიკა ევგენიზე გაგვიმხელს. მოგესალმები, დათმნა, მივესალმები ყველას. როგორც ხედავთ, ჩვენთან არის ხიარულება. ჩვენი ნახევარფინალისტები არიან ახლა ჩვენთან, ასეთი ლამაზები და ხიარულები და ფერადები: სანდრა გადელია, შიო კავსაძე, მარიტა ხვედელიძე, ნია ხინჩიკაშვილი და რატი გელოვანი. რა თქმა უნდა, ღელვარება არის ჩვენთან კულისებში, მაგრამ ჩვენ როგორც ყოველთვის ჯადოსნურ საღამოს გვყიდებით, ხო ასეა ბავშვებო? ჩვენი პირველი კონკურსანტი, რომელიც გახსნის ნახევარფინალს, იქნება მარიტა ხვედელიძე. მარიტა, რა ზმღერი დღეს? დღეს ვხედი აჭარულ სიმღერას, ძალიან მომწონს და მიხარია, რომ ეს სიმღერა შევხვდა. ჩემთვის დიდი პასუხისგებლობაა, რომ მეუხსნი ამ დღეს და იმედიაო, რომ ძალიან კარგად ვიმღერე. საკმაოდ რთული ტურია, ხომ არ გაგიჭირდა როგორ მოერგე? ჩემი აზრით კარგად მოერგე და არ გამიჭირდა. ძალიან კარგი. გიშვებს სცენისკენ, გამამკნევოთ მარიტა ხვედელიძე. Ready, love.
hoi na ni na na ni na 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 hoi na na ni na na ni na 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 hoi na ni na na ni na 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 Marita Fadelize, the quintessence, the Ucha Gugunawa, Didi Madloba, and Gentanet at heart, Troy with Game Shido Bebit. Arachovlebrui dasats ghisia, memgoni fantastiuri premiera moisminet. Rogori shekzneba, rodesats gznoprom istoriis shekfnis monatsile khar. Tsalem bedniari var, rom sartot kvintesestan etad momitsia simghera da didi siamoneba miwiqet. Chven piradat miwiqet, zalyan didi siamoneba da me am sitqvebs khshirat vambobdi an gadatsemis dasatsqishi an gadatsemis shuashi an boloshi akhla pirveli nomris shemdeg vitsakhi rom es is shesruleba da es is versiebia da es is ნახევარ ფინალია, რომელიც შევა ისტორიაში ნამდვილად და იქნება ოქროს ფონდის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. ნახოთ რას ფიქრობს თავად ტურის ავტორი და კვინტესენსის ხელმძღვანელი. დავიწყოთ ბუკა კარტოზიას შეფასებით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გაართვა თავი მოცემულ ამოცანას. საკმაოდ რთული ვერსია არის. Практикулат математика არის მით უმეტეს როდესაც 32 ადებში დაშლილი რითმი ემატება ამას ოდნავი ცნომილების უფლებას არ აქვს თან ადგილ-ადგილ მღერო და მეორე ხმას ანუ ხან პირველს მღერო და ხან მეორეს მე ძალიან კვაყოფილი ვარ ძალიან მომეწონა დიდი მადლობა და პირველ რიგში არ დაგვეზარება ბერძოლ გავმეორდებით და დარწმუნებული ვარ ჟიურის წევრებიც შემომიერთებიან უღმესი მადლობა იმ საჩუქრისთვის რომელსაც ნახევარ ფინალი ქვია ჩვენი მესამე სეზონის ძალიან დიდი მადლობა თიკამ უკვე ახსენა მისალმებაში რომ ეს არის სწორედ ის გამოცდილება და ის სკოლა რომელიც ჩვენს მონაწილეებს მუდმივად გაყვებათ არ აქვს მნიშვნელობა როგორ დასრულდება ნახევარფინალი როგორ შევაფასებდით კონკრეტულად მარიტას თიკა მარიტა არაჩვეულებრივი გოგო ხარ არაჩვეულებრივი მე შენ მიყვარხარ შენ უყვარხარ ყველა ადამიანს რომელსაც ამ სამყაროში სიკეთით მომავალი ესახება. ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ შენ რანინაში გაქვს საშუალება ყოველგვარი ზედმეტი პათეტიკის გარეშე, დათო ევგენიძესთან შეხება გქონდეს, შეხება გქონდეს ბუკა კარტოზიასთან, იგივე კვინტესენსთან, ამ ვერსიებთან, იმიტომ რომ შენ გაიზრდები და მიხვდები რომ ფოლკლორთან შეხება ის რისი წარდგენაც დღეს შენ საპატიოც დაგევალა და პირველი აი მუჩას და ბუკას ნამოღვაწარის პირველი ნომერი შენ შეასრულე ძალიან რთულია ჩვენი საზოგადოება და განსაკუთრებით ჩემი სფეროს წარმომადგენლები ძალიან ძიმეთ აღიქვავენ ფოლკლორთან შეხებებს ძიმეთ აღიქვავენ დათო ალბათ დამეთანხმება იმიტომ რომ როდესაც ეს შეხება არ არის ფაქიზი არ არის ცოდნით და სწორად გაკეთებული ძალიან ხშირად ამაზე მსჯელობენ. მე მიხარია რომ დღეს აქ იბადება ის ახალი, რაც ამ თაობას, მარიტას თაობას მიცემს იმ ახალ, არ ვიცი, დრაივს, რასაც ეძახიან, ან ახალ ინსპირაციას საიმისოთ, რომ ფოლკლორმა როგორც ასწლეულები აქამდე მოიტანა ჩვენი ქვეყანა, ისევე ასწლეულებში ამ ბავშვებით გაიტანოს კიდევ თავი, იმიტომ რომ ბუკამ ისეთი ფორმა გააკეთა, რომლითაც სწორად თქვა თვითონაც ტემპორიტმით, აი ამ ჩატეხილი რაღაცა და რთული ნაქსოვით, ნაკარგივით რო შედიოდა თითოეული ხმა და შვიდი ხმით ზემოდან დადებული ამ ინსტრუმენტალზე კიდე ძალიან რთული ტექსტურა შექმნა, რომელშიდაც ძალიან რთულია, რომ ფოლკლორში თავი წარმოაჩინო, დათო ამით დაიწყო. და მით უფრო ძალიან რთულია კიდე აი ესეთი ელექტრონულით, გათანამედროვებულით, ამდენი ამ ნაზავში შენი თავი არ დაკარგო. მე გისურვებ, რომ შენი თავი არასდროს დაგეკარგოს. ყოფილიყავი ლიდერი, სოლისტი
და რაც არ უნდა აკეთო, აი ამ ლამაზი თვალებით და ამ ნათელი ღიმილით, ისევ იმ სისუფთავით, როგორი ინტონაციითაც დღეს წარდექი ჩვენი და ჩვენი მაყურებლის წინაშე, დაგილოცავ გზას და ძალიან დიდი მადლობა მინდა ბუკა გითხრა, ერთხელ ხომ უნდა გითხრა, იმიტომ რომ საოცარი ახალი რაღაცა. მე მგონი ბევრჯერ მოგვიწევს. Era იწება და მე ძალიან მიყვარს ყოველთვის, როდესაც ნიჭიერად არის აი ესე გაკეთებული. Საერთოდ მგონია, რომ ყველა ხელოვანმა ბევრი ექსპერიმენტი უნდა აკეთოს და თუ ამის ცოცხალი მაგალითი გვყავს აქ, კაცი, რომელიც მთელი ცხოვრება ექსპერიმენტებით გვაკვირვებდა და გვაოცებდა და მე მიხარია, რომ შენი იდეებიც არ თავრდება. დიდი მადლობა, მართლაც რომ ასეა 100% განახმებით, ეს არის ახალი ერა მუსიკაში, ქართულ მუსიკაში და მე მგონი მსოფლიო მუსიკაში და ვნახოთ დათო ევგენინიძე თუ გეთანხმება. პატარა წინა სიტყვაობა მინდა გავაკეთო, პირველ რიგში რა მინდა ვთქვა. მე ესე იგი ხვდები რომ მომიწევს არა მარტო კონკურსანტების ხოტბა დიდება, ასევე ბუკასი და კვინტესენსის, იმიტომ რომ პირველივე კომპოზიციაში ამაში დავრწმუნდი და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად ვიცნობ ბუკას შემოქმედებას და კვინტესენსის, ვარ გაოცებული აი ამ ვერსიით. დიდი მადლობა ბუკა ამისთვის პირველ რიგში და რაც შეეხება თვითონ ვერსიას და მარიტას. ეს იყო განსხვავებული აჭარული, სადაც ყველა მოვისაზრებთ აჭარულს როგორც ცეკვას და მხოლოდ ცეკვას, სიმღერას ცეკვის აკომპანიმენტად. Და სინამდვილეში თუ გინახიათ ზემო აჭარაში სადმე როგორც ეკავენ აჭარულს ერთ კვადრატული მეტრიდან არ გადიან, არის უდიდესი მინიმალიზმი და ეს მინიმალიზმი იყო დაჭერილი და ჰქონდა დრამატურგია სიმღერას თავიდან ბოლომდე, რომელსაც ჰქონდა ძალიან ბევრი სხვადასხვა ნაწილი შიგნით დამალული. არ გულისხმობ მხოლოდ ბიჭების და გოგოების გაყოფას, საერთოდ ტექსტურა რაც იყო თელ სიმღერაში და აი ეს პატარა გოგო, რომელმაც ბოლო კუპლეტისთვის შეინახა კულმინაცია, რაც არ უნდა ასწავლონ, როდესაც გეხარ აი ესე ტექსტორ, უჩავ უდიდესი მადლობა იმ საოცარი აკომპანიმენტისთვის. და რომ პატარა გოგო, რომელიც ინახავს თავის თავს, რომ ბოლოში ის კულმინაცია გააკეთოს, სადაც გაჟღერდა მთავარი კუპლეტი. ეს იყო საოცრება. აღარ ველოდებოდი, მეგონა რომ აი ესე დამთავრდება და კიდე ფინალში სიურპრიზი. აი ამისთვის უდიდესი მადლობა. საოცარი გოგო. იმედია რომ მხოლოდ სიმღერის ფინალით არ შემოვიფარგლებით და მარიტას ფინალშიც ნახავთ ერთ კვირაში. აპლოდისმენტებით გავაცილოთ სცენიდან. გავაგზავნოთ ჩვენი არაჩვეულებრივი მოგზაურობა საქართველოს გარშემო, სამაჩაბლოში გადავინაცვლოთ შავთვალა მადინა. ვინ იქნება მეორე ნახევარფინალისტი, რომელიც ემზადება სცენაზე გამოსასვლელად? ლიკა ევგენინიძე გვეთქვის. ცრება ხდება რანინა სცენაზე და ამ დღესასწაულს გააგრძელებს შიო კავსაძე. შიო, ძალიან საპასუხისმგებლო დღეა. შენს ოცნებამდე ერთი ნაბიჯი და მითხარი რას გვიცნობ? მოკლედ ფიქრობ, რომ ეს ტური არის განსხვავებული ყველა იმ ტურისგან, რაც ჩვენ ვიმღერეთ და ეს არის ძალიან რთული ტური და რა თქმა უნდა ძალიან საპასუხისმგებლო და როგორ ფიქრობ, გამომკლავდი? ამ ყველაფერს ჩემი აზრით გავომკლავდი კარგად და ჩემი აზრით ჩვენ ყველა კარგად გავართვით კვინტესენსთან ერთად. როგორი განწყობით გადიხარ სცენაზე? რა თქმა უნდა, ისევ ძალიან ბედნიერი ვარ და ისევ ერთი სული მაქვს როდის გავა სცენაზე. და ასე ბედნიერად გაცილებთ სცენისკენ. შიო კავსაძე მოემართება სცენისკენ. წარმატებები შიოს. ის ხინვალი გორი ჩვენ გვაშორებენ მავთულ ხლართები აღარ იქნება ოდეს მე ომი და ერთ დღეს ისევ შეგეყარდები მე შენგელი რა ხარია შენ ჩემო მადინა უშენობა ჩემო კარგო მე ცრემლი მადინა ნუ ემალები სიყვარულს შენ ჩემო ფერია ყაყაჩოებით
ძირფასო გელიან გელია ნუ ემალები სიყვარულს შენ შემოფერია ყაყაჩოები ძირფასო გელიან გელია გუგუნავა, აპლოდისმენტები, ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დროებით უნდა დაგემშვიდობოთ. შიო, შენ თვითონ როგორ შეაფასებდი ამ ჩემთვის არაჩვეულებრივ შესრულებას? ეს ტური არის, რა თქმა უნდა, გამორჩეული ჩემთვის და ძალიან რთული. და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს თავი გავართვით ჩვენ და დანარჩენი ჟიურიზეა დამოკიდებული. ნამდვილად ძალიან რთული მისია აკისრია ჩვენს თითოეულ ნახევარფინალის. ერთია იმღერო ცოცხლად, სოლო შესრულება, მაგრამ მეორეა ერთიან ორგანიზმს კვინტესენს შეუერთდე და თანაც პრემიერა შეასრულო, თანაც ასეთი ემოციური და განსაკუთრებული ვერსია. მე პირადად ვერ ვიქნები გუგრილი ამ სიმღერის შეფასებას, ვერ მოვისმენ, ნამდვილად სუბიექტური ვიქნები. დარწმუნებული ვარ, რომ სამაშობლოში ძალიან მალე შესრულდება ეს ვერსია. ბუკა, თქვენი შეფასება? მე საერთოდ არ ვიცი, რანაირად უნდა გავაკეთოთ დღეს ჩვენ ეს არჩევანი, იმიტომ რომ რეპეტიციებზეც ვადევნებდი თვალყურს და ეხლა აი 100-ჯერ უფრო უკეთესად ასრულებენ ბავშვების სცენაზე ყველაფერს და რა ვიცი, ცოტა აი ემოციებისგან ისე ვარ, ცოტა მაჟრიალებს. აბსოლუტურად, მე მგონი ყველა ვიზიარებთ ამ სიტყვებს. ძალიან მაგარია, რომ ეს გააკეთეთ რა. აი ძალიან მაგარია, რომ ის ტექსტებიც, რომელიც ჩანართებად გააკეთეთ ამ რეჩიტატიული, ხო, ანუ დეკლამაციას, რასაც აკეთებდნენ, აი პირდაპირ უემოციოთ ამას ვერ უსმენ, იმიტომ რომ სამაჩაბლო, შიო, ეს არის ჩვენი ხორცის და ჩვენი სულის ნაწილი. ეს უნდა იცოდნენ და ეს ძალიან მაგარია, რომ ეს გააკეთეთ, რომ აი ამ ფორმით, ამათთვის ესეც ამათი სულის ნაწილი უნდა იყოს. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მალე არა გვაქვს უფლება, რომ ეს თემები გაიცრიცოს, დათო და გავიდეს იმაში, რომ ვითომ არ გვახსოვს. ეს პროექტი თავისთავად მგონია, რომ გარდა იმისა, რომ შიო ძალიან მაგარი ბიჭია და შესაძლებელია, რომ შიო დარჩეს ამ პროექტში,
quintessence-მა უნდა გააკეთოს მთელი ბუკა. დასამთავრებელი გაქვს ეს პროექტი ყველა რეგიონზე გაქვს მე ესე ხვდები გასაკეთებელი. იმიტომ რამდენადაც ხვდები, რამდენი კონკურსანტი წყავს დღეს იმდენ რეგიონს მოვისმენთ და ყველა რეგიონის მიმართ აღქმა და იმ მიწის მიმართ, იმ სული, იმ ხალხის მიმართ, რომელიც იქ ჩვენ გაჭირვებაში ყავს აღქმა, ამ მუსიკით ხდება და ისე გაკეთებული ერთის მხრივა ესეთი სახუმარო თუ რაღაც სახასიათო სიმღერა, ბოლოს ისეთი ფინალი იყო და ისეთ იმაზე გავედით, რომ რაღაც მომენტში Take Six და Wonders ჰქონდა, აი მე სხვათ შორის აბსოლუტურად მართლა ყოველგვარი ზედმეტი გადაჭარბა ბების გარეშე, როგორც მუსიკოსი ამას და მუსიკის მწოდნე ამას ისე ვიტყვი, რომ quintessence არის იმ ხარისხის ვოკალური ჯგუფი, რომელიც არ ჩამოუვარდება ძალიან ბევრ ისეთ ჯგუფს, რომელიც მე პირადად ლაივში სოფლიოს ბევრ ქვეყანაში მოსმენილი მყავს. ზუსტად ვიცი ბუკამ როგორ აგროვა, როგორ ზარდეთ და ეს არტისტები არიან უკვე დღეს რო უყურებ, არიან შემდგარი, გამოცდილი უკვე სოფლიოს ბევრ გზის მოვლილი ბევრ სცენაზე ნამყოფი არტისტები და მადლობა ამ არტისტებს ამისთვის და მე პირადად აი ამ ვერსიით შიო შენ შეძელი რომ მე დამეჯერებინა რომ სამაჩაბლო ჩვენია. ნამდვილად ასეა, ნამდვილად ასეა. გორიდან არის წარმოშობით, აი იქვეა. დიდი მადლობა თიკა. გისმენთ დათო. ესე იგი, უჩა კიდევ ერთხელ ძალიან ბევრჯერ მომიწევს, რამდენი სიმღერას იქნება იმდენი მადლობა მომიწევს და მე რო დამთავრდება პლუს გარეთაც გეტყვი მადლობებს. რაც შეეხება თვითონ აი ამ ფორმას ამ სიმღერისას, ეს ხო არის სასიყვარულო სიმღერა და ამ დეკლამაციის არსებობით ეს სიყვარული ბიჭის და გოგოსი გადაიქცა სამშობლო სიყვარულად რა. ეს არის ბრავო ნაფიქრი და გონიერი გადაწყვეტილება, რომელიც დრამატურგიულად იმდენად ორგანულია, რომ ვერ წარმოვედგინა ეს დეკლამაციით, რომ ეს სიმღერა დაიწყებოდა, როცა დაიწყო და რომ მოვისმინე რომ ეს სიმღერა დაიწყო, მიხვდი თუ რა სწორი გადაწყვეტილებაა. თვითონ სიმღერა ეს თავისთავად მარტივი მელოდია არ არის, ისეთი რთულად სასიმღერო, მაგრამ სწორედ მისი სიმარტივით არის ამ ბიჭისთვის რთულად შესასრულებელი, რომ თვითონ თავისთავი იყოს. და ამ ბიჭმა ფანტასტიურად იპოვა ამ კონტექსტში თავისთავი, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდი, იმიტომ რომ საოცარი ბიჭი ხარ. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა არაჩვეულებრივი შეფასებებისთვის, თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეთ, რომ დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თქვენი გადაწყვეტილება. დღეს უნდა შეაფასოთ შიო და მისი მეგობრები და დღეს უნდა გადაწყდეს იმ სამი ფინალისტის ბედი, გამოვავლინოთ სამი ფინალისტი, რომელიც მომავალ კვირას იმღერებენ გამარჯვებისთვის. უსურვოთ წარმატებები შიო კავსაძეს და მხურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ სცენიდან. დიდი მადლობა. მადლობა. კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ვერსია უნდა მოგასმენინოთ, სიმღერა რომელიც ყველამ ძალიან შეიყვარა, თუმცა ეს ვერსია მე მგონი ახალ გვერდს დაწერს ამ სიმღერის გარშემო. ჯეირანი, ვნახოთ რა მოხდება მესამე ნახევარ ფინალისტის გამოჩენის შემდეგ. ლიკა, ვინ ემზადება სცენაზე გამოსასვლელად? ამ სიმღერამ ნამდვილად რაღაც სხვა ელფერი შეზინა რანინა, საოცრება იყო. დიდი მადლობა The Quintessence, ჩვენ ვისი ამოვნეთ და რა თქმა უნდა გულშემატკივრობდით შიოს. რაც შეეხება შემდეგ ნომერს, შემდეგ მუსიკალურ საჩუქარს, შემდეგი სცენაზე იქნება სანდრა გადელია. სანდრა, პირველ რიგში ვითხარი, როგორ გიხარია გასვლა სცენაზე? აი ძალიან მიხარია, სიტყვები არა მაქვს. როგორ გავუკლავდი ამ დავალებას, ასე ვთქვათ? ჯერ რომ მოვიდა ბეკვაკალი, ცოტა იყო ძნელი იმასთან მღერი და მე უკვე მიმღერე როგორც უნდა მიმღერო. ძალიან კარგი, მე ვიცი რომ შენ გეჩქარება სცენაზე გასვლა, ამიტომ გიშვებ სცენისკენ და გავამხნევო სანდრა გადელია. Tiara lorera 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 Tiara lorera lorera lorera
გადელია და განუმეორებელი კვინტესენსი. აპლოდისმენტები უჩა გუგუნავას. აპლოდისმენტები ბუკა კარტოზიას ამ კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ვერსიისთვის. დროებით გემშვიდობებით. სანდრა, სიტყვები არ მყოფთ, მე არ ვიცი. ძალიან მიხარია, რომ ჟიურის დავალებები მე არ მეხება. მე მხოლოდ და მხოლოდ შემიძლია, რომ ამჯერად სიამოვნება მივიღო და კიდევ ერთხელ მხურვალე აპლოდისმენტებით გითხრა. მადლობა. მადლობა, რა თქმა უნდა, კვინტესენს და ამ არჩეულებრივ ვერსიას. ბუკა, როგორ თვლით, გაართვა თუ არა სანდრა? მე სიტყვები არ მყოფნის. ეს არის ურთულესი შესასრულებელი კომპოზიცია. თავისი დიაპაზონით ქვემოთ იწყებს, მეორე ოქტავით ზემოთ ადის. ურთულესი პასაჟები აქვს სამღერი. არ ვიცი, მე ახტოვანებული ვარ. თუ ავტორი. მადლობა პედაგოგებს. თუ ავტორი ახტოვანებულია, რა თქმა უნდა, პედაგოგები აუცილებლად აღსანიშნავია. უღრმესი მადლობა მათ იმ არაჩვეულებრივი სამუშაოსთვის, რაც გაწიეს ამ თვეების განმავლობაში და წინ კიდევ გვაქვს დიდი სიურპრიზები ფინალში. რა თქმა უნდა, ყველა მათგანს თითოეულს ძალიან დიდი მადლობა და მხურვალე აპლოდისმენტები. ნახოთ, რას ფიქრობენ დანარჩენი ჟიურის წევრები. თიკა რუხაძეს მოუსმინოთ. ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძალიან მიყვარხარ, საოცარი გოგო ხარ, საოცარი მუსიკალური დიაპაზონით, ბუკა, მართლა. საოცარი, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ვიფიქრე, რომ მეშლება და სოლო მას არ მიყავს, იმიტომ რომ იმდენად დაბალ რეგისტრშიც ისე გრძნობდა თავს, არ ვიცი. მადლობა პედაგოგებს, იმიტომ რომ აქამდე რაც მოვისმინე, მართლა საოცარი ინტონაცია ყველას, სწორი პოზიციით, იმიტომ რომ ყველა სიმღერა სხვადასხვა სირთულის არის. სანდრა, ეს სიმღერა ერთ-ერთი ყველაზე რთული იყო და საოცრად გაართვი თავი. ის რომ ლამაზი გოგო ხარ შენ, უჩემო ციცი და ის რომ არტისტული ხარ და მე ვფიქრობ რომ სანდრას მოსათოკი ექნება იმდენი ნიჭი აქვს. სამუშაო ექნება რომ ცოტა მოთოკოს, ძალიან ბევრი აქვს ეს ნიჭი და ღმერთმა ქნას რომ სულ წარმატებული ყოფილიყავი, რასაც არ აირჩევ, ხო? აუცილებლად გამოვადგება მისი ყველა ნიჭი ფინალში, დარწმუნებული ვარ რომ ჟიური სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. ნახოთ, რას ფიქრობს ზათო ევგენიძე. რა თქმა უნდა, ესე მადლობა ბუკას და უჩას, კვინტესენს და საოცარ ვერსიას. რა მინდა ვთქვა, ეს არის საოცრება, მე როგორც ვიცი, საქართველოში არ აქვს ბევრი ნაცხოვრები, ხო? რას ნიშნავს გენეტიური კოდის მეხსიერება და ბავში. სიმღერა არის ურთულესი. თან სიმღერა არის საკმაოდ არა ბავშვის სასიმღერო სიმღერა თავის განცდით და ტკივილით. და აქვს საოცარი ხმა და ერთ-ერთი მოდულაცია იყო, არ ვიცი ხმაყურებელმა შეამჩნია თუ არა, შუა სიმღერაში აბსოლუტურად ურთულესი და ისეთი ზუსტი ნოტი დასვა ამ მოდულაციის დროს. და პლუს ფალცეტი და სრული ხმა ერთ დონეზე უჟღერს. და ციციტურა აქვს ხმის ფანტასტიური, იმიტომ რომ როცა მღერი ხარ, სხვადასხვა ციციტურა აქვს შენს ვოკალს. ეს ისწავლება კონსერვატორიებში და პედაგოგებთან და ამ ბავშ გენეტიურად აქვს და უბრალოდ ტანში უზის ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მასწავლებელმა ეს ყველაფერი უპოვნეს და ამოუღეს, მაგრამ ამას უდევს ეს ყველაფერი და საოცარი გოგო ხარ და საოცარი შესრულებელი. მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის და სანდრა, შენი
პირადი განწყობა როგორია? რაც არ უნდა მოხდეს, გადახვალ თუ არა ფინალში, რას უსურებ შენს მეგობრებს და შენ როგორი განწყობით ხარ ნახევარფინალის შესრულების შემდეგ? ძალიან მინდოდა რომ აი ეს კონცერტი რომ აი ახლა იყოს და ძალიან მიხარია რომ რანინაში მოხდი. მე მგონი რანინაში მოხდი და არა მარტო რანინაში და არა მარტო ნახევარფინალში. ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. წარმატებები უსურვოთ სანდრა გადელიას. აპლოდისმენტებით გავაცილოთ სცენიდან. ვაჟა აზარაშვილის მელოდია, მორის ფოცხიშვილის ტექსტი, ხევსურული ბალადა. სრულიად საოცარი და ახლა უკვე ნამდვილად ყველასთვის ახალი ვერსია ამ სიმღერისა ბუკა კარტოზიასგან და უჩა გუგუნავასგან. მეოთხე ნახევარფინალისტი ემზადება ჩვენთან შესახვედრად. ისეთი ჯადოქრობა ხდება რანინას სცენაზე, რომ მე მართლა არ ვიცი რა უნდა გაგვაოცოს კიდევ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ნია ხინჩიკაშვილი ამას მოახერხებს, ხო ასეანია? შევეცდები. დღეს არის საპასუხისმგებლო დღე, ერთი ნაბიჯი ფინალამდე, რას გრძნობ და როგორ მოერგე ქვინთესენსთან ერთად? ნამდვილად ძალიან საპასუხისმგებლო დღეა, ძალიან დამეხმარა ქვინთესენსი, იმიტომ რომ ძალიან მხიარულები არიან და ყველნაირად ცდილობენ, რომ ჩვენთან ერთად იმუშაონ, რასაც ქვია და მადლობა მათ. ხომ არ არის რაღაც, რაც გინდა რომ უთხრა ჟიურის მაყურებელს? რა გრძნობით გადიხარ სცენაზე? მე ძალიან მიხარია და დიდი შემართებით გავდივარ როგორც ყოველთვის სცენაზე და ფიქრობ რომ ძალიან მაგარი შოუ ელოდება მაყურებელსაც და ჟიურისაც. დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. გიშვებ სცენისკენ და გისურვებ წარმატებას. ნია ხინჩიკაშვილი მოდის სცენისკენ. ეთია თოხილაცივი გამარხანჯალი ქვეშია ნაჭედი აქ ჩემი გულია ნუწახო გაჩედი აქ წეცათენდება როსყების მამალი შენი ფარსმეული თაშეხაძან სიმღერას ღიღინებ რას მიყვანს გული მთვარე ხარხობლებში შენს მინან ხოხო ხეობა უღრანიტე შენ გაცენება ხარ შენ ვახარმზე თებში ოქროს ხოხო ვინც ჩაფრენი მაე ჩემი მზე ქალაო მითხარმზესთან ერთად მეტალ რად და მე მალიო ქალაო შენი გულის ფინა ზვავში გავალ მე რომ სულ სხვა ყვარებია დიული და ვალეო ამოსულა ბადრი მხარე ჩუმად ჩაქამზეო ვისთვის დიდი ასე მწარე დიული და ვალეო ქალავ გულზედ მომდები ხარ სიღმარული სალა ცოდო მიმართ შეგვიბრალე შავთვალება ქალა ჩიქმაძილიზეო სამ შენი გულის წინა ზოლში დავალ მეო მაგრამ სულ სხვა ყვარებია დივნი და ვალეო რა ხნა გუმაი სარჩია ფიცნა წელი მზეო ბიჭა ბიჭა შეცვალება შენი ჯირიმეო დებში ოქრო სვამობი ვისე ნია ხინჩიკაშვილი, საოცარი კვინტესენსი, უჩა გუგუნავა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. აპლოდისმენტები.
მართაც გასაოცარი ვერსია. ბევრი თანაავტორი ამ ვერსიის, მათ შორის ნიკოლოზ რაჭველი, ბუკა კარტოზია, უჩა გუგუნავას ახლებური ხედვა და მე მგონი აბსოლუტურად ცდება უკვე რანინა ყველანაირ კონკურს დღევანდელი ნახევარფინალი და შეიძლება თამამად ითქვას რომ ჩვენ მოისმინეთ ერთ-ერთი ახალი მუსიკალური ვიდეო შემდგარი არტისტებისგან. ბუკა, რას ფიქრობთ? პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ აღფრთოვანებული ვარ შენი შესრულებით. ჯერეთი ძალიან ლამაზი ხარ და ძალიან ლტიფდება დათონა სულიკაშვილის ეს კაბა მართლა იმ ჩაფ როგორ ოქროს ხოხობივით ჩაფრენილო მზეო და ეს მზე ხარ ხე შენ რაც შეეხება ამ ვერსიას ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ ვერსიას ჯერ კიდე ჩემი ანსამბლი მღერო და 22 წლის წინ ნანი ბრეგვაძესთან ერთად მაშინ ერთად მუშაობდით ამ არანჟირებაზე ნიკოლოზ ლაჭველი ჩვენ შესანიშნავი მუსიკოსები პირველი ნაწილი დავამატეთ ჩვენ ახლა სხვანაირად გადავაკეთეთ და აი შესანიშნავი რითმი რომელიც თქვენ რო გენახეთ ეს როგორ იქნებოდა თითოეული ნაწარმოები აი ნამდვილი ცოცხალი პროცესი იყო ერთი არ მოგწონს მეორე მესამე იქ წავედით აქ წამოვედით ფიქრი აი ყველაფერი იყო ამის შეჯამება ხა შე როგორც იმღერე აი ეს იდეა რაც იყო ჩადებული მოიტანა ზუსტად კი ზუსტად თიკა გისმენთ უნიჭიერესი გოგო ხარ არაჩვეულებრივად მოიტანე არტისტულათაც ინტონაციურათაც, მუსიკალურათაც ეს ყველაფერი რაც ჩაგიდეს. მე მინდა გითხრა, რომ შენ ხარ იმ ქვეყნის შვილი, რომელსაც აქ ამოუწურავი, აი პატარა ქვეყანაა და უკიდეგანო აქვს მუსიკალური და ხელსახელოვნებო სფერო. არასოდ ეს მოსაწყენი არ იქნება მსოფლიოს არცერთ კუთხეში, სადაც წახვალ ამითი, რასაც დღეს შენ ჩვენ ამ სცენაზე აკეთებდი. იმიტომ რომ ეს იქნება ყოველთვის ინოვაციურიც, ეს იქნება ახალიც. იმიტომ რომ დამიუხედავად იმისა, რომ ეს არის მორის ფოცხიშვილის ლექსი და მიუხედავად იმისა, რომ ეს არის პროფესიული ვაჟა აზარაშვილის თემა. ჩვენი წინაპრებიც ასე ქმნიდნენ და პროფესიული მეოცაუკუნის მუსიკაც და მასზე თანდართული სხვა ხელოვნების ჟანრებიც ამას აგრძელებდნენ. შვილო, ყოველთვის იქნები განსაკუთრებული, იმიტომ რომ შენ იმ ქვეყნის შვილი ხარ და ისე მაგრად აკეთებ ამას უკვე, რომ გააოცებ თვარეზე და მარსზეც რომ მოგიწიოს, დარწმუნებული იყავი, რომ განსაკუთრებული გოგო იქნები. არაჩვეულებრივი შეფასება 100% ვეთანხმები თითოეულ სიტყვას. ნახოთ დათო ევგენიძის შეფასება. როგორც მახსოვს, ეს არის ფილმიდან ხო, ხესრულ ბალადიდან ეს და მე ვიყავი დაახლოებით შენ ხელა, როდესაც ამ ფილმს უყურე პირველად. ჯერ პირველ რიგში ძალიან ნოსტალგიურია ჩემი ბავშვობა გამახსენა, რომელიც იყო ერთგვარი მიუზიკლი ფილმი, სადაც ძალიან ბევრი სიმღერა იყო და აი გაერთიანებულია ორი სიმღერა. და ამ შემთხვევაში ამ საოცარ გოგოს ჰქონდა სამი სხვადასხვა დეკლამაცია. პირველი ლირიული და საკმაოდ რთულად სასიმღერო სიმღერა და მესამე სადაც არტისტიზმი უნდა ეჩვენებინა. სამი იყო ქულების თუ არსებობს 1000 1000-ზე გაკეთებული. მადლობა. საოცარი გოგო ხარ, საოცარი თვალებით რომელიც იღიმიან. აქედან ხო ძალიან შორს არის და თვალები არ ჩანს, მაგრამ ჩანს რომ ზეები გიდგას თვალებში და ეს გაქვს ხმაშიც და სიმღერის შესრულებაშიც რა. მადლობა. და პლუს ერთი მინდა დავამატო. საქართველოს ეს ის ქვეყანა, სადაც კულტურა და პირველ რიგში რა თქმა უნდა ძეგლია ქართული სიმღერა და ეს ის შემთხვევა, როდესაც მხოლოდ პირველ არხზე და მხოლოდ რანინას შეიძლება მოისმინო უკვე მეოთხე პრემიერას ვისმენთ. მე არ ვიცი სხვა მეგაშოუ, სადაც აი ესეთი სახის მეოთხე პრემიერა შეიძლება მოისმინო და კიდე მეხუთე გველის წინ. საოცრება, ამიტომ მადლობა რანინას ყველა პროდიუსერს და შემქმნელს. ნამდვილად მადლობა, ნამდვილად. მადლობა მასწავლებლებს და მადლობა აი ამ ვერსიების შემქმნელებს. დიდი მადლობა, უერთდები თითოეულ მადლობას. ნია, შენ თვითონ როგორ შეაფასებდი დღევანდელ გამოსვლას და ამ გამოცდილებას? ძალიან კმაყოფილი ვარ. დიდი მადლობა კვინტესენს და ბუკას, რომ აი ესეთი კარგი სიმღერები შექმნა და ჩვენ შევასრულეთ. ძალიან გახარებული ვარ. ჩვენ პირადად ვარ ძალიან გახარებულები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ვერსია ძალიან დიდ რეიტინგს მოხსნის უკვე როგორც კი გავა ეთერში. წარმატებები უსურვოთ ნია ხინჩიკაშვილს. და თქვენ სწორად თქვით, წინ კიდევ მეხუთე პრემიერა გველოდება. ვერაფერს ვერ დავანონსებ ამ ვერსიის შესახებ, უბრალოდ უნდა მოვისმინოთ და მივიღოთ უდიდესი სიამოვნება. მეხუთე ნახევარ ფინალისტი ემზადება თქვენთან შესახვედრად. აჰ, ნია
გავამხნეოთ ფანტასტიკური შესრულებისთვის და რაც შეეხება ჩვენ საოცარ საღამოს, ამ დღესასწაულს დახურავს და დაგვირგვინებს რატი გელოვანი. რატი? პირველ რიგში რას შეგვისრულებ? მე შეგისრულებთ აფხაზურ სიმღერას, იაზამატ ესე ქვია. ძალიან რთული სიმღერაა, რაც კი მიმღერი ამ ტურების განმავლობაში საერთოდ რანინაში და იმედია კარგად გავარტმე თავს. ისე თვითონ ამოცანა როგორ მოირგე? რაც ქონდა მოცემული ამ ტურში. ძალიან კარგად, კვინტესენსის დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, და ყველანაირად ხელს გვიწყობდნენ. ძალიან კარგი, გიშვებს სცენისკენ და წარმატებები რატის. გავაცილოთ რატი სცენისკენ. რატი გელოვანი. შეუდარებელი და განუმეორებელი The Quintessence და უჩა გუგუნავა. პირველი აპლოდისმენტებით, სულცო დახმეთ გემსიდობებით. რატი, მე მგონი ასეთი ნამღერით და ასეთი განწყობით და ასეთი შემართებით შენ პირველი შეხვალ აფხაზეთში და ჩვენ ერთად აღნიშნავთ ერთიან ლამაზ საქართველოს. დიდი მადლობა რატის, დიდი მადლობა Quintessence არაჩვეულებრივი შესრულებისთვის. ბუკა, უღმესი მადლობა კიდევ ერთი არაჩვეულებრივი გასაოცარი არანჟირებისთვის. შენს არ ხარ გუგრილი, როგორც გიყურებ ამ შესრულების შემდეგ და დღევანდელი ტურის შემდეგ, როგორ შეაფასებდი რატის დღევანდელ გამოსვლას? მე არ ვიცი საერთოდ დღეს როგორ უნდა აბურჩიოთ ფინალისტები, იმიტომ რომ ყველა ერთმანეთზე უკეთესები არიან ბავშვები.
რატიმ აი 10-იანზე შეასრულა ყველაფერი, რასაც ვასწავლიდით, რასაც ვეუბნებოდით, ძალიან სწორად და ზუსტად, რაც თავარია ხასიათში, აი 10-იანში გაარტყა ზუსტად ის, რაც უნდა ექნა. მადლობა. მინდა დამეთქვა, თვითონ ეს აფხაზურ ენაზე შესრულება იმდენად ემოციური იყო, აი ეხლაც სუმაჟრიალებს, რო ვაკეთებდით იმ წუთიდან და დაწყებული, აი რაღაცა ღრმა ბავშვობიდან მახსოვდა ეს ენა და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ეს ზუსტ სწორედ რომ აფხაზურად შევასრულეთ. რატი, საბა საბა ბზია ბზოი, ანუ მე შენ მიყარხარ. აი ეგრე. საერთოდ აი ესეთი ბათლ კონდათ, აი ორთაბრძოლა კონდათ ორი არტისტის და უკან კვინტესენსი ესე იდგა გიორგი. საოცარი ის იყო. საოცარი ვერსია ჩვენში კიდე და მე მიხარია რომ უკვე შენ ასაკში იცი რაზე საუბრობ და შენი სამშობლო სიყვარული აკეთებ ამას ყველაფერს. საოცარი ინტონაციები აქვს, საოცარი აი მეტალი აქვს ეს ხმაში. კარგი ბიჭი არაჩვეულებრივი მონაცემებით, არაჩვეულებრივად არტისტული რაღაცნაირად ესე როლში იყო შეჭრილი და ამ ორთაბრძოლის მონაწილე იყო დღეს ამ ნომერში. რა ვიცი, მე მგონია რომ შენ ძალიან დიდი და კარგი მომავალი გაქვს. თუ ბევრს იმუშავებ და ასე დაუჯერებ მომდევნო პერიოდშიც შენ სწორ და კარგ მასწავლებლებს, მე ვფიქრობ, რომ შენი მომავალი ნამდვილად ისევე როგორც სხვა დანარჩენების ძალიან დიდია. გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა თიკა. დავით გისმენთ. Ну, პირველ რიგში არ შემილე ხარ შევეხო ვერსიას. საოცარი ვერსია იყო ამ სიმღერის. და პლუს უცნაურია ესე თქვა ქვეცნობიერად ხდება ბუკაში ალბათ. იყო დრაივი დამატებული ამ სიმღერისთვის და დრო იყო აჩქარებული. რო ეტყობა უფრო მალე დაუბრუნდეთ. აი გზავრული იყო ესეთი, ხვდები რას გეუბნები, სადაც ძალიან მიზან მიმართული. შედეგზე აი ესეთი ხო მიზნი ორიენტებული და ბიჭი რო იდგა სცენაზე აი უცებ როცა ამოძრავ და ისეთი ენერგეტიკა ამოვიდა შიგნიდან ხმის გარდა ტანი უკანკალებდა, ხვდები რას გეუბნები? ეს არის მუხტი, რომ აი ეს არის სწავლება. შეიძლება ასწავლო ვოკალი როგორ დასვა, პლუს ძალიან რთულია ინტონაციურად ეს სიმღერა, მარტივი გონია და ურთულესი სასიმღერო არის. შესასრულებლად საინტერესოთ იმღერო. არის ურთულესი. ურთულესი და პლუს რითმულად რო ზუსტად დასვა აქცენტები, ეს არის ძალიან რთული ამ სიმღერაში. და საოცარი ბიჭი ხარ, საოცარი ენერგია მოდის შენ და ამ დროს რო უყურებ გონია რომ აი ამ პატარა ბიჭიდან საერთოდ უნდა ამოვიდეს ეს ვულკანი რა, რომელიც ხა ამ წუთას იყო ამ სცენაზე და მიუხედავად იმისა სხვა ტურებში მოსმენილი მყავს აი ის მუხტი რომელიც დღეს დაიდო სცენაზე და მართლა დამასრულებელი სიმღერა იყო ამ ნახევარფინალის, იმიტომ რომ ეს იყო დღესასწაული მიუხედავად იმისა რომ ჩვენთვის სატრელ კუთხეზე იყო, რომელიც ჯერჯერობით დაკარგული გვაქვს და ამ დროს ვიდღესასწაულეთ. აი ამისთვის მინდა მადლობა გითხრა. დიდი მადლობა ჟიურის. რატი, შენ როგორ შეაფასებდი დღევანდელ დღესასწაულს და შენი მეგობრების და შენი საკუთარ გამოსვლას? ძალიან მომეწონა ყველას გამოსვლა. ჟიურის შეფასებებზე ძალიან კმაყოფილი ვარ და მადლობა კვინტესენსს და ბუკას. იმედია რომ ერთ კვირაში კვლავაც მივიღებთ უდიდეს სიამოვნებას შენი ამ სცენაზე გამოჩენით. რატი გელოვანი, მხურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ სცენიდან, წარმატებები უსურვოთ. მაშასე თქვენ უკვე მოისმინეთ ჩვენი არაჩვეულებრივი ხუთი ნახევარფინალისტის გამოსვლა. დარწმუნებული ვარ ურთულესი მისია დაგაკისრათ, თქვენ უნდა აირჩიოთ სამი ფინალისტი. თუმცა სანამ გადაწყვეტილებას მიიღებდეთ, მოდით ერთად უდიდესი მადლობა უთხრათ იმ თავარ გმირებს, რომლებმაც ეს დღესასწაული კიდევ უფრო მრავალფეროვანი და კიდევ უფრო დაუვიწყარი გახადეს. მინდა პირველ რიგში არაჩვეულებრივ ექსეულს მოუხმო სცენაზე კვინტესენს, ნატია სვანაძე, გიორგი თორაძე, ნატია ოქრუაშვილი, ლაშა მურვანიძე, თათა ოქრუაშვილი, საბა ჩაჩანიძე. თქვენი თითოეული გამოჩენა სცენაზე არის დაუვიწყარი მუსიკალური დღესასწაული. რანინა თქვენს გარეშე წარმოუდგენელია და თქვენი წყალობით და თქვენი დახმარებით დღეს კიდევ ერთხელ რანინა გასცდა ყველანაირი კონკურსის ფარგლებს და უბრალოდ ჩვენ მივიღეთ ერთი ძალიან დიდი დაუვიწყარი მუსიკალური შოუ, მუსიკალური კონცერტი, დაუვიწყარი მუსიკალური დღესასწაული. უჩა გუგუნავას უღმესი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყო.
და თქვენთან ერთად და ჩვენ დარბაზში მყოფ ადამიანებთან და მაყურებელთან ერთად და ჟიურის თითოეულებთან ერთად განსაკუთრებული მადლობა ბუკა კარტოზიას იმ ვერსიებისთვის, რომელიც სპეციალურად რანინას ნახევარფინალისთვის შექმნა და აქვე მინდა რომ გაგიმხილოთ საიდუმლო ის თითოეული რეციტატივი ხუთივე სიმღერაში, რომელიც თქვენ მოისმინეთ, თავად მან შექმნა და მან დაწერა. დიდი მადლობა ამ მართლაც რომ დაუვიწყარი საჩუქრისთვის, რომელიც თქვენ მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს გაუკეთეთ. დათუნა გთხოვ რომ ბუკა წავიდეს სცენაზე. აბსოლუტურად ვეთანხმები. ბუკა კარტოზია სცენაზე. დღევანდელი დღე, როგორც უკვე დავაანონსე, დარწმუნებული ვარ, რომ შედის უკვე ისტორიაში და მოდით იმისათვის, რომ ჟიურის წევრებს გაუმარტივოთ შეძლების დაგვარად მათი დავალება, გადავავლოთ თვალი დღევანდელ დღეს ჩვენი ნახევარფინალისტების გამოსვლას, დავუბრუნდეთ ჩვენს კუთვნილ ადგილებს და შევესადოთ მივიღოთ სწორი ობიექტური გადაწყვეტილება, გამოვავლინოთ სამი ფინალისტი. მაშასე, ნახევარფინალისტების გამოსვლა ამ სცენაზე. Chamo con Davis, mi chamo Natali. Na de bicho da mia versa, ma vale chamo Natali. Nai na na ni ni na, nai na ni na ni na. Nai na na ni ni na, nai na ni na ni na. Taram saram taram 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 taram. Ushe da vije irado momicenia Undanis gerda me agueltat irado momicenia Se altem si gaza pulis tardi da matarec Vai ce mi stiquar ulis pasu gazane Vijo vartat va შენი ჯირიმეო შენთან ერთად გამფრენი ლაჩი მაძილიზეო აჰაირა ნერაშა აჰაირა მარჯოკვა აჰაირა ნერაშა აჰაირა მარჯოკვა და ის არაჩვეულებრივი ხუთეული, რომელმაც უდიდესი სიამოვნება მოგვანიჭეს დღეს და გასული ორი თვის განმავლობაში, მარიტა ხვედელიძე, შიო კავსაძე, სანდრა გადელია, ნია ხინჩიკაშვილი, რატი გელოვანი. Სულ რამდენიმე წუთში გვეძნება, რომელი სამი კონკურსანტი გადაინაცვლებს ფინალში და გააგრძელებს ბრძოლას გამარჯვებისთვის და ტიტულისთვის იყოს საქართველოს ხმა 2020 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. მე დარწმუნებული ვარ, ჟიურის ძალიან გაუჭირდება გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ამ ხუთეულმა ნამდვილად აჩვენა თავისი მაქსიმუმი და ამ 4 ტურის მანძილზე მათ დაამტკიცეს, რომ ნებისმიერი ამოცანის ამოხსნა შეუძლიათ და ისინი არიან ძალიან მაგრები. ნამდვილად ასეა. დარწმუნებული ვარ, რომ მართლაც ურთულესი მისია დაეკისა ჩვენ ჟიურის წევრებს, თუმცა წესები ასეთია, თქვენ უნდა გამოავლინოთ სამი ფინალისტის ვინაობა. გთხოვთ, მიიღოთ საბოლოო გადაწყვეტილება და დააფიქსიროთ საბოლოო რეიტინგი. ჟიურიმ მიიღო გადაწყვეტილება. გთხოვთ, დახუროთ სამუშაო პადები. მაშასე, გადაწყვეტილება მიღებულია, მონაცემები მუშავდება. სანამ გავიგებთ, თუ რომელი სამი კონკურსანტი გახდა ფინალისტი, მინდა ჟიურის თხოვა შეაფასოს ჩვენი ნახევარფინალი და დღევანდელი თითოეული ჩვენი კონკურსანტის გამოსვლა მოკლედ. საოცარი ხუთი. ნამდვილი, აი ციდან მოწყვეტილი ვარსკვლავი დგას სცენაზე. საოცრები ხართ. რაც არ უნდა მოხდეს ამ კონკურსში, რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა შეაჯამოს კომპიუტერმა, იცოდეთ, რომ აუცილებლად ყველაზე დიდი წარმატებები თქვენ ცხოვრებაში წინა გაქვთ. უნდა ისწავლოთ სირთულეებთან გამკლავება და უნდა ხანდახან იცოდეთ, რომ რაღაცაზე არას რომ მიიღებთ, ეს იქნება გამოწვევა იმისთვის, რომ მეტი იშრომოთ, რომ აუცილებლად მერე სადღაც კი მიიღოთ. ყველა ვარიანტში
რასაკვირველია დღეს გულს ვიღაცას დავწყვიტავთ, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველამ ყველაფერში გავიმარჯოთ. Მეც სადღაც დამმარცხებულ ვარ და სადღაც ხუთიანი ან ათიანი არ მიმიღია, ან კარგი ნიშანი არ მიმიღია, მაგრამ და მაინც რაღაცა წარმატებას ჩვენ ცხოვრებაში მივახციეთ. მე მიმაჩნია, რომ ესენი ჩვენი მომავალითაობა არიან. თქვენ ხართ ამ ქვეყნის ევროპული, კარგი, წარმატებული მომავლის გარანტია. Მადლობა პირველ არხს ამ პროექტისთვის, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ამ ტიპის, არამხოლოდ ტელესკოლებით და სხვა საგანმანათლებლო ფუნქციით, არამედ ამ ტიპის შოუებით, რომ მუსიკალურად გაზარდონ მომავალი თაობა. ჩვენც არ ვაკლებთ, ბატონ დავით, თქვენც მადლობა და ბუკას განსაკუთრებული მადლობა, არამხოლოდ კვინტესენსისთვის და იმ მუსიკისთვის, ეხა მუსიკას დათო რო აკეთებს, ასე უნდა, იმიტომ რომ ის ავტორია თან მუსიკის, არამედ იმ ვერსიებისთვის ბუკა, რომ არ აძლევ ახალ თაობას, რომ დაივიწყონ ფოლკლორი, კლასიკა, ტრადიციები და ამის გარეშე ჩვენი მომავალი არ არსებობს. Моклет, გოგოებო და ბიჭებო, იცოდეთ რომ ყველა ვარიანტი ცხოვრებაში არის ჟინი, არის მთავარი და აუცილებლად ყველაფერში გამოიმარჯვებთ. რაზეც იშრომებთ, მადლობა თქვენ მშობლებს, რომ ეს არჩევანი გააკეთეს და რანინაში მოგიყვანეს. მადლობა თქვენს პედაგოგებს, მადლობა მთელ პროექტს, რასაკვირველი არაჩეულებრივ წამყვანებს, ჟურის წევრებს, ჩემს ამჯერად კოლეგებს და მეორეთ ნუ გამომიწევთ. Ჯობს თქვენ მომძანდით სასახლეში, იქ ნამდვილად არც რეიტინგებია და არც შეფასებები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თიკა. დათო ევგენინძეს ხოთ შეაფასოს ჩვენი ნახევარფინალი. საუბარი ბავშვები ხართ, ანათებთ თქვენ. მართლა ვარსკვლავები ხართ და დგახართ და ანათებთ. თქვენთვის რანინა არის მომავალი და რანინა არის საქართველოს მუსიკის მომავალი. უკვე მესამე წელია და სულ სურპრიზია ჩემთვის, რაც ხდება ტურიდან ტურამდე. ეს არის საჩუქარი საქართველოსთვის, იმიტომ რომ თქვენ გახდეთ საქართველოს საჩუქრები. ამისთვის უდიდესი მადლობა პირველ საზოგადოებრივს, ცოტა ჩემთვისაც უხდი მადლობა საშუაში ვარ, მაგრამ პირველ არხს წარმოადგენ. და მადლობა პირველ საზოგადოებრივს, რომ საშუალებას აძლევს აი ესეთ საოცარ ჯგუფს, როგორიც არის რანინას შემქმნელები, რომ აი ეს ფანტასტიკური პროექტი არსებობს და ცოცხლობს და ყველანაირი ხელშეწყობა აქვს რა. მადლობა, რა თქმა უნდა, პროდიუსერებს ამ საოცარი პროექტის შექმნის, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, რომელიც ქმნის მომავალს ქართული სასიმღერო კულტურის. და ასევე უღრმესი მადლობა მასწავლებლებს, რომლებიც ვერ წარმოგიდგენია თუ რა შრომა არის ეს აი ამ ბავშვებთან ტურიდან ტურამდე ფინალამდე. ეს არის საოცარი ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ამით და ცოცხლობენ და ნუ რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა უჩას და ბუკას კვინტესენს საოცარი ვერსიებისთვის. ესეც საქართველოს მომავალია და მადლობა მთლიანად. დღეს დავინახე, რომ საქართველო აგრძელებს იმ სწორ გზას თავის ცხოვრების და არ შემიძლია არ თქვა. გინდა პანდემია იყოს და გინდა რაცა უნდა განსაცდელი ჰქონდეს საქართველოს. პირველ რიგში არის საქართველოსთვის სიმღერა და კულტურა და კულტურული ძეგლები. აი ეს არის ჩვენი მომავალი. ეს არის ჩვენი მომავალი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბუკა, თქვენთვის განსაკუთრებული დღეა დღეს და რას ფიქრობთ ჩვენს ვარსკვლავ ხუთეულზე? ხუთივე მიყვარს. დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება. წარმოუდგენელია სხვანაირად. მართლა ძალიან რთული ტურიც იყო ბავშვებისთვის და ძალიან კარგად გაართვეს თავი. ჩემთვის მნიშვნელოვანი ტური იყო, იმიტომ რომ სწორედ აქ შედგა პრემიერა ამ ხუთი ნაწარმოების და ძალიან მინერვიულე. თუმცა რა ვიცი, ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ მე რომ არ მყავდეს კვინტესენსი და ვეძებდე ვოკალისტებს, ხუთივეს ავიყვანით. აი, გამხელა გამარჯვება უკვე, ხო ხედავთ? ძალიან დიდი მადლობა. დავამატებ. ძალიან დიდი მადლობა უჩას, რომელთან ერთადაც ვიმუშავეთ ყველა თითოეული სიმღერის არანჟირებაზე და ჩემს ოჯახს, ჩემს კვინტესენს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბუკა, დავით, თიკა, უღრმესი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მიღებული გადაწყვეტილება იქნება სწორი და სწორად გათვლილი და სწორად გამიზნული, თუმცა
აბსოლუტურად ვეთანხმები თითოეული ჩვენი ჟიურის წევრის შეფასებას. ჩვენი ხუთივე ნახევარფინალისტი არის უკვე გამარჯვებული და მათ აქვთ ძალიან დიდი მომავალი. და მცირედი სიურპრიზი პირველი არხისგან, მიუხედავად იმისა თუ ვინ გახდება ფინალისტი და შემდგომ. ჩვენ ხუთივე გამარჯვებული. ხუთივე ნახევარფინალისტს გადაეცემა პერსონალური ნოუტბუქი პირველი არხის სახელით. Браво. და პარალელურად მონაცემები დაწვრილია. ჟიურის გადაწყვეტილებით რანინას მესამე სეზონის ფინალისტია და აგზელებს ბრძოლას გამარჯვებისთვის. Sandra Gadelia! Sandra, Gino, South Shen, Final Shifar, does this not get clear as she sheds her from the Zona Bama Jewish School? Zusta Tert Kuirashim, Sandra Stanertat, Imgereps Raninas Pinalshim, Daib Zoleps Gamar Jewish Twist. Shansi Gafter Aninas, Mesa Mesesonis, Kamar Jebulka, Taratino Sakatolo, Orieta Sotis, Big Sabah Shevoviziaze. Da Akhla Dava Sahelep, Mesa Me Pinalis, Romelizusat Ertkuirashi, Ibrzoleps, Status Twist, Raninas Mesa Mesesonis, Kamar Jebuli, Da Sakatolo Shma, Sabah Shevoviziaze. Mashase. Raninas მესამე სეზონის მესამე ფინალისტია მარიტა ხვანელიძე. Marita Gilotsa, ჩვენ აგრძელებთ ბრძოლას გამარჯვებისთვის. Sandra Gadelia, Rati Gelovani, Marita Fedelidze. Gilotsaut. ეს ის სამეულია, რომელიც ზუსტად ერთ კვირაში რანინას ფინალში იბრძოლებს გამარჯვებისთვის და მათგან ერთ-ერთი წარადგენს საქართველოს 2020 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. მადლობა ყველას დღევანდელი დღისთვის, დღესასწაულისთვის, განსაკუთრებით ბავშვებს. მოდით ბავშვები. Ძალიან დიდი ბოდიში რო არ თქვა, ერთი წამი ნიას და შიოს. ნებისმიერ დროს დარბაზს დაგითმობთ, პატარა კონცერტი გავაკეთოთ. გარდა იმისა, რომ ხუთივეს გელოდებით, ამ ორ ადამიანს პერსონალურად მინდა რომ სასახლისგან, სასახლის გუნდის სახელით ჩვენთან, ჩვენ დარბაზებში თუ კი რამით შეგვიძლია რომ ხარი დაგიჭიროთ, აუცილებლად დაგიჭერთ ხარს. უღრმესი მადლობა თიგარ უხაძეს და ეროვნულ სასახლეს. რა თქმა უნდა, არ შეგვიძლია რომ არ აღნიშნოთ ფანტასტიკური შესრულება ნიასგან და შიოსგან. თქვენ ძალიან დიდი მუსიკალური მომავალი გაქვთ და ყოველთვის იქნებით რანინას დიდი ოჯახის განსაკუთრებული წევრები და თქვენს მეგობრებს კი უსურვოთ ერთად წარმატება ფინალში. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით რანინას გრანდიოზული ფინალი. ჩვენ გამოვავლენთ რანინას მესამე სეზონის გამარჯვებულს და შესაბამისად საქართველოს ხმას 2020 წლის საბავშვო ევროვიზიაზე.